მოგესალმებით. მე გახლავართ დაუნდობელი მაჩო ქალების რისხვა და დაუდგომელი მექალთანე იოსებ ციკლაური. თქვენ კი უყურებთ უფასო გაკვეთილების სერიას როგორ დავკეროთ ქალი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე თუ როგორ დავკეროთ უკვე სხვის მიერ დაკერილი ქალი. აქ უნდა გვახსოვდეს რომ ქალი საკმაოდ მერყევი არსებაა და თქვენს მიერ წამოყენებული რკინისებური არგუმენტების ერთობლიობას ადვილად დაემორჩილება. ამიტომ ჯიქურ მიიჭერით სხვის მიერ დაკერილ ქალბატონთან და სიმართლე პირში მიახალეთ. უთხარით რომ ის კაცი რომელმაც იგი თქვენს გამოჩენამდე დაკერა არის ნამდვილი უნამუსო, გარეწარი და აღვირახსნილი პიროვნება, რომელსაც მასთან მხოლოდ სექსი უნდა. თქვენ კი ვზადხართ რომ ქალბატონთან ურთიერთობისთვის უფრო მეტი გაიღოთ. უთხარით რომ ის თქვენგან სექსთან ერთად მიიღებს ეკოლოგიურად სუფთა მანქანაში სუნის დასაყენებელ რაღაცას. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი კი დასასრულს უახლოვდება. ამ კონკრეტული გაკვეთილის სპონსორია მანქანაში სუნის დასაყენებელი რაღაცების წარმოებელი ფირმა სურნელი აქაურობას. კარგად ბრძანდებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.